მოგესალმებით მეგობრებო, ეს ვიდეო ეხება როგორ უნდა ავტვირთოთ აუდიო ფაილი, MP3 ფაილი Google Drive-ზე და შემდეგ გამოვიყენოთ ტესტში, ისე რომ მოსწავლეს შეეძლოს ლინკზე დაწკაპუნება მუსიკის თუ აი აუდიო ფაილის მოსმენა და შემდეგ რა თქმა უნდა ტესტზე პასუხის გაცემა. პირველ რიგში თქვენ უნდა გქონდეთ ეს აუდიო ფაილი, აი ჩემთან ეს Music საქაღალდეშია და რაც მინდა გავაკეთო, აი ეს გახლავთ ჩემი ტესტი და აი სწორედ აქ მინდა რომ ლინკი ჩავსვა, მაგრამ პირველ რიგში დაგჭირდება რომ My Drive-ზე ავტვირთოთ ეს ჩვენი მუსიკა. ამისათვის მე გადავდივარ My Drive-ზე, ეს ჩემი დრაივია, new ღილაკით ავტვირთავ files, აი ეს გახლავთ Music folder-ში, ჩემგანოს ცეკვა არის და აი ამის შემდეგ მე მჭირდება ლინკი. ჯერ მოდით ვნახოთ ეს ჩვენი ფაილი უკვე დასრულდა ატვირთვა. ცოტათი ქვემოთ ჩამოვალ, ფოლდერების დაბლა და აი აქ იქნება ჩემი ცეკვა, ჩელენტანოს ცეკვა. მარჯვენა ღილაკით შევდივარ Share-ში, აი ამ ადგილას, ამ მენიუში და აი აქ ვაკეთებ Copy Links. იმისათვის რომ ლინკი დავიმახსოვრო. ნახეთ, Copy Linki. ამის შემდეგ გადავდივარ ჩემს ფორმაში და მითითებულ ადგილას ჩავსვამ აი ამ ლინკს. ეხლა ვნახოთ როგორ გამოიყურება ეს ლინკი მოსწავლესთან. ამისათვის გადავალ Preview-ში, აი ამ თვალი სადაც არის აი აქ ღილაკით და შევხედოთ, აი ეს გახლავთ ჩემი შეკითხვა, რომელ ფილმში ცეკვავს მთავარი გმირი ამ მუსიკაზე და მოისმინეთ მუსიკა. როგორც კი მოსწავლე აი ამ ლინკს დააჭერს ხელს, აი სულ რაღაც 1 წამი სჭირდება, ეს ჩამოიტვირთება და რა თქმა უნდა შეგვიძლია დაბრუნდება უკან, იმიტომ რომ ეს აი ამ ადგილას გაიხსნა, დაბრუნდება უკან და როგორც ხედავთ, შეუძლია შემდეგ უკვე გააგრძელოს ტესტი. სულ ეს არის. გისურვებთ წარმატებებს. ნახვამდის